საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჯაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჯაძე. დღეს ევროპის პარლამენტმა მოახდინა რატიფიკაცია ევროკავშირისა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულების და მიიღო რეზოლუცია საქართველოსთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ჩვენ ვილაპარაკეთ არა პროცედურებზე, არამედ შინაარსზე ამ მოვლენის. ჩვენი სტუმარია ვანო ჩხიკვაძე, ფონდ ღირსეულ საზოგადოებას საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამების მენეჯერი. მოგესალმებით, ვანო, მადლობთ, რომ ჩვენთან ხართ. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. მაშ ასე დავიწყოთ პიკის საათი. როგორც გითხარით, ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ იმაზე, რაც მოხდა სტრასბურგში, ევროპის პარლამენტში. მოგესალმებით, ევროპარლამენტი იკრიბება ბრიუსელში და სტრასბურგში. სამჯერზე ისინი იყვნენ შეკრებილნი სტრასბურგში და მოახდინეს რატიფიკაცია ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებისა. მოდი ვიდრე ვილაპარაკეთ რეზოლუციამდე, რომელსაც ასევე უყარა კენჭი ევროპის პარლამენტმა და მხარე დაუჭირა, ვილაპარაკოთ თავად ამ რატიფიკაციაზე და ვთქვათ, რა პერსპექტივას წარმოშობს ეს თანხმობა ევროპარლამენტისა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ახლა უფრო თქვათ, თამამად შეუძლიათ მოახდინონ საქართველოსთან ასოცირების ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაცია მათი მხრიდან, რომ ცნობილია, რომ ამის რატიფიკაციას ახდენენ ცალკეული ქვეყნებიც, ახდენს ევროკავშირის ევროპარლამენტის და საქართველოს პარლამენტის გაკეთებული. სოჩო საქართველოს პარლამენტის რატიფიკაციამდე დაასწრო რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ, როგორც ვიცით, ბალტიისპირელებმა. ჩვენზე ადრე დაუჭირეს მხარი საქართველოს ასოცირებას ევროკავშირთან. ეხლა ამას მხარს უჭერს ევროკავშირის წარმომადგენლობით ორგანო. ეს რას ნიშნავს? ზაქარია ქუცნაშვილმა, უმრავლესობის ერთ-ერთმა თვალსაჩინო წევრმა, თქვა, რომ ეს არის სარიტუალო პოლიტიკური ღონისძიება, კენჭის ხრა და რატიფიკაციის პროცედურა. მე სიმართლე გითხრათ, სარიტუალო პოლიტიკურ ღონისძიებად უფრო ეთქვა და ჩერნენკო რომ მოკვდა და იმის დაკრძალვა იყო და ეგ მიმაჩნდა სარიტუალოს, ეს ამ სიტყვას ეს გაგება აქ ქართულში. და ეს რამდენად არის მარტო რიტუალია თუ რაღაცა პოლიტიკური დატვირთვაც და მნიშვნელობაც აქვს? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც ეხება კითხვას, მე მგონი ერთიც და მეორეც, ერთი რომ რა თქმა უნდა ამას გააჩნია პოლიტიკური დატვირთვა, იმენად რამდენადაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, რადგანაც მას მხარს უჭერს ევროპის უმაღლესი საგამომდებლო ორგანო. რაც ეხება იმას, თუ რამდენად შეიძლება მან მისცეს ბიძგი სხვა წევრი ქვეყნების მიერ აღნიშნული ხელშეკრულების რატიფიცირებას, ამასთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ რეზოლუცია და სწორედ რეზოლუციაში არის ჩადებული მოწოდება, რომ ევროპის პარლამენტი მიმართავს წევრი ქვეყნების პარლამენტებს, რომ რაც შეიძლება მალე, ასე ვთქვათ, მოახდინონ აღნიშნული ხელშეკრულების რატიფიცირება. ორი რაღაც უნდა გავმიჯნოთ. ერთი, აღნიშნული ხელშეკრულება უკვე ძალაშია პირობითად ამ წლის 1 სექტემბრიდან და იმისათვის, ოღონდ პირობითად და ოღონდ ნაწილობრივ, დაახლოებით 80% შეიძლება ითქვას ამ ხელშეკრულების ძალაშია. ძალაში არ არის პოლიტიკური ნაწილი, ის ნაწილი, სადაც ევროკავშირის წევრი ქვეყნები ინარჩუნებენ თავიანთ კომპეტენციას იმ სფეროებში. შესაბამისად, იმისთვის, რომ ის სრულად შევიდეს ძალაში, ამისათვის არის საჭირო, რომ ყველა პარლამენტმა, 28 წევრი ქვეყნის პარლამენტს პლუს საქართველოს პარლამენტმა და პლუს ევროპის პარლამენტმა მოახდინოს ამ დოკუმენტის რატიფიცირება. პოლიტიკური ნაწილი რა შეიცავს ისეთს? პოლიტიკური ნაწილი არის მაგალითისათვის, ძირითადად მაგალითად ისეთ სფერო, როგორც არის, ეს არ შეეხება პირდაპირ ასოცირების ხელშეკრულებას, მაგრამ სისხლის ამართალში, თქვათ, წევრი ქვეყნები ინარჩუნებენ თავიანთ კომპეტენციას და იმას არ გადასცემენ ბრიუსელში ევროკომისიას თუ სხვა შემდეგ. შესაბამისად, ის სფეროები, რაც არის მაგალითად, თუნდაც შეიძლება იქნება ეს საგარეო პოლიტიკა, თუნდაც იქნება თავდაცვის პოლიტიკა და ასე შემდეგ, იმისთვის, რომ ეს ხელშეკრულება ამ სფეროებში შევიდეს და ამოქმედდეს, საჭიროა ის, რომ ყველა ქვეყანა მოახდინოს მისი რატიფიცირება. ну რაც ეხება მეორე ნაწილს, სარიტუალოს, რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მომენტია. მოლოდინი რო დავუშვათ, ევროპის პარლამენტი ამას ჩააგდებდა, ნაკლები იყო, თითქმის არ არსებობდა.
შესაბამისად საქართველოს პრემიერ-მინისტრმა წინასწარ გადაუხადა მადლობა იმისათვის, რომ მათ მხარი დაუჭირეს ამას. წინადღითა კენჯესის პროცედურა შორს იყო. ორი დღე მაინც რჩებოდა მანამდე. 499 ევროპარლამენტარმა დაუჭირა მხარი და წინამდგომი იყო 76. როგორ მაინტერესებს ეს 76 ვინ იყო? ვერ გავიგებთ, ხო? ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არა, სანამ არ გამოქვეყნდება უშუალოდ ასე ვთქვათ, შედეგები და შედეგების გამოქვეყნება დაახლოებით ამდენადაც მე ვიცი, მომავალ კვირას შეიძლება უკვე იყოს მზად. შეგვიძლია ვივარაუდოთ, თუ შეიძლება იყოს. მარი ლეპენი იქნებოდა ერთი. ნუ ალბათ, ალბათ ультраფემარჯვენეები იქნებიან და პუტინისტი ультраფემარჯვენეები. დიდი ალბათ თუმცა ამაზე სპეკულირება შეიძლება უფრო. თავისთავად ეს საქართველოსთვის რას ნიშნავს? ეს გულისხმობ თქვენ ზანთ რომ პირველი სექტორიდან ეს ავტომატურად ძალაშია შესული. ანუ ამითი რომ ევროკავშირმა რატიფიკაცია მოახდინა, საქართველოსთვის უფრო არ გაცხადდა, თქვათ ის გაცხადდა კი არა. უფრო მკაფიო არ გახდა ის კონკრეტული ნაბიჯები, რაც უნდა გადადგას ევროასოცირების ხელშეკრულების თანახმად, თუ საქართველოს თავისი რატიფიკაციით უკვე იკის რა ის ვალდებულება და ეს რატიფიკაცია დამატებით ვალდებულებებს არ წარმოშობს. საქართველოს თავისი ხელმოწერით იკის რა ის ვალდებულებები, როდესაც 27 ივნის საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბრიუსელში ხელი მოაწერა ამ შეთანხმებას და ნუ შემდეგ უკვე რა თქმა უნდა როცა პარლამენტმა მოახდინა მისი რატიფიცირება, ეს ვალდებულება ჩვენ ასე ვთქვათ აღებული გვაქვს, ანუ ამას ვერსად ვერ გავექცევით. უბრალოდ იმისთვის როგორც თქვი რომ ანუ ეს სრულად ავიღოთ მთელი ამ პოლიტიკური ნაწილითაც ეს ვალდებულება, ამისთვის საჭიროა რომ ყველა მეორე მხარემაც მოახდინოს მისი ასე ვთქვათ რატიფიკაცია შესაბამისად, ანუ ამ სრულად ძალაში თაგიდან ჩახლართულია მაგას, ანუ ევროპული ვალდებულებები რა არის? ევროპული ვალდებულებები არის მაგალითად, ნუ იგივე ვაჭრობის ნაწილში თუ ავიღებთ, არის ნუ როგორც ისეთ სამი ნაწილისგან შედგება ეს ვაჭრობის ხელშეკრულება. ერთი სადაც მთლიანად მოხსნილი არის აბსოლუტურად ყველანაირი კვოტა და დარჩენილი არის მხოლოდ სანიტარული და ფიტოსანიტარული სტანდარტები, რომლებიც ჩვენ უნდა დავაკმაყოფილოთ. მეორე არის სადაც შესვლის გადასახადი უნდა გადავიხადოთ და მესამე არის სადაც ერთადერთი პროდუქცია, რაზეც კვოტა გვაქვს, ეს არის ეს ანეკდოტურად ქცეული უკვე შემთხვევა, რომელიც ნიუ-იორკს ეხება. აი ერთადერთი ეს არის. შესაბამისად ამაზე ევროკავშირმა გვითხრა, რომ აი ამ ჩამოთვალა რაღაცა კონკრეტულ პროდუქციაზე ჩემი ბაზარი თქვენთვის ღიაა, შეგიძლიათ შემოიტანოთ რამდენი ზგინდათ, უბრალოდ დამიკმაყოფილეთ სტანდარტები, სტანდარტები რაც მე მაქვს, დანარჩენზე გვითხრა, რომ ამაზე თქვენ უნდა გადაიხადოთ შემოტანის გადასახადი და ნუ ნიუ-იორკზე გვითხრა, რომ შეგიძლიათ შემოიტანოთ, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ სტანდარტის დაცვით, უბრალოდ ერთი წლის მანძილზე არ შეგიძლიათ შემოიტანოთ 220 ტონაზე მეტი. კარგი, მოდი ახლა მივადგეთ რეზოლუციის საკითხს. რეზოლუცია ეს არის ყო ასოციების ხელშეკრულებაზე მიმული და იქთან გამომდინარეობდა, ეს არის ცალკე დოკუმენტი საერთოდ და შეიძლება აი ამ კონკრეტულ ლოკალურ პოლიტიკურ კონტექსტში არაგრძელვადიან პერსპექტივაში ეგებ უფრო მნიშვნელოვანიც ვიდრე ევროკავშირთან ასოციების ხელშეკრულება. როგორც ცნობილია, გარკვეული დინამიკა, როგორც დიპლომატიაში იტყვიან, არსებობს ამ დოკუმენტის თავდაპირველ ვერსიასა და საბოლოო ვერსიას შორის. აი ამ მოკეთ როგორ შეიცვალა ის, რა იყო თავში და რა არის ბოლოში. მე მინდა ერთი ციტატა წავიკითხო იქიდან უკაცრავად, რომ სპენელიც შევიდეს საქმის კურსში. იქ წერია: ევროპარლამენტი ხას უსვამს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ეროვნული შერიგების მიღწევის საჭიროებას. გამოხატავს შეშფოთებას, რომ ყოფილი ხელისუფლების მრავალი მაღალჩინოსანი და ამჟამინდელი ოპოზიციის არაერთი წევრი სისხლის სამართლის დანაშაულებშია ბრალდებული და ან პატიმრობაშია, ან წინასწარ პატიმრობაში. ასევე გამოხატავს შეშფოთებას პოლიტიკურ ოპონენტების წინააღმდეგ საბრძოლველად სასამართლო სისტემის სავარაუდო გამოყენების გამო, რამაც შესაძლოა ზიანი მიაყენოს საქართველოს ევროპულ კურსს და საქართველოს მთავრობის ძალისხმევას დემოკრატიული რეფორმების დარგში. აღნიშნავს, რომ ძლიერი პოლიტიკური ოპოზიციის არსებობა დაბალანსებული და სრულყოფილი პოლიტიკური სისტემის უპირველესი ამოცანაა. ხა თუ დიპლომატიური ჟარგონიდან მოთარგმნი ამ ტექსტს, გვარიან კრიტიკული პათოსი აქვს. და თუ კი შეიცვალა და ეს არის ცვლილების პროდუქტი, მაშინ თავდაპირველ შემთხვევაში რა უნდა ყოფილიყო აქ? ამ დოკუმენტზე, ანუ რეზოლუციაზე თუ შეერბინდა შინაარსი ამას ხომ? მადლობთ რომ ამ დოკუმენტზე გადავედით, იმდენად რამდენადაც ეს უფრო
ასე ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანია დღეს, ვიდრე ის, რომ ასე ვთქვათ, ევროპარლამენტმა რატიფიცირება მოახდინა ამ დოკუმენტის, როგორც თქვი, სერბეთის ხელშეკრულების რატიფიცირებას ევროპარლამენტი ისედაც გეგმავდა, ანუ ეს ამაში რაღაცა მოულოდნელობა არ იყო, ეს დიდი ხანია ეს გადაწყვეტილება მიღებულია, უბრალოდ ლაპარაკი იყო, როდის გააკეთებდა ევროპის პარლამენტი ამას. რეზოლუციას რაც შეეხება, რეზოლუციამ გაიარა, ასე ვთქვათ, ევოლუციური პერიოდი. მასე მუშაობა დაიწყო დაახლოებით აგვისტოში, მახსოვს ჩამოსული იყო სექტემბერში საქართველოსში მომხსენებელი, ვინც მოამზადა ასე ვთქვათ ეს რეზოლუცია, ანდრეს მამიკინსი, რომელიც ახლავთ ლატვიელი ევროპარლამენტარი, რომელიც არის საქართველოსზე მომხსენებელი. ჩვენ თუ ნახავთ პირველ ვერსიას, რომელიც პირველად შევიდა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში და მას ეყარა კენჯი აქარი, სადა დედამიწასავით არის განსხვავება, იქ კონკრეტული გვარები და სახელები იყო ნახსენები, დაუშვათ რომ არის ასე ვთქვათ ჩეჩევიტი სამართალი და დევნა, მაგალითად ნახსენები იყო პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის სახელი და გვარი, ნახსენები იყო ვანო მირაბიშვილის სახელი და გვარი და ასე შემდეგ. იქ მაგალითად ნახსენები იყო ისიც, რომ საქართველოს არ უნდა მიიღოს უვიზო მიმოსვლა და სხვა შეზე ერთ-ერთი კომენტარი, ვინც მიაწოდა ამას, სწორედ ეს ნახსენები ულტრამემარჯვენეების წარმომადგენლები იყო UKIP-დან, დიდი ბრიტანეთიდან. ანუ ვისი შემუშავებული იყო ეს ტექსტი? ეს იყო ევროპის პირველი დრაფტი, სამზადებს რა თქმა უნდა ევროპის პარლამენტი და კერძოდ ეს პიროვნება, ვინც კითხარით პირველ რაპორტს, რაპორტერი უფრო სწორედ მომხსენებელი საქართველოზე, სწორედ ის ამზადებს ამას, თუმცა ეს არნიშნავს, რომ რასაც ის მომზადებს ეს ულაპარაკოდ გავა ამას, აი კიდე ქართული მხარის წვლილი აქ იყო ნულოვანი თავდაპირველად. ქართული მხარის პროცესში, ანუ ეს სწორედ მიზანი, როდესაც ის საქართველოს ჩამოვიდა, იყო ის, რომ ის შეხვდა ყველას აბსოლუტურად, ყველა მხარეს იქნებოდა ეს დავშვა. ნაციონალური მოძრაობა, ანუ ნებისმიერ ოპოზიციური ძალა, თუ იქნებოდა ეს სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც ასევე ჰქონდა შეხვედრა, თუ იქნებოდა ეს დავშვა კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლების, შესაბამისად აი ამ ინფორმაციის საფუძველზე უკვე თავმოყრის შედეგად ის ასე ვთქვათ ანალიზს აკეთებს და შემდეგ დგება ეს ანგარიში, მაგრამ ანგარიში თვითონ პირველს, ასე ვთქვათ, პირველ დრაფტს ეგრეთ წოდებულს ამზადებს უშუალოდ იგი და საბოლოოდ სახითაც მას ევალება მისი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება. კარგი, ახლა თუ არის თქვენთვის ცნობილი, როგორ განიცადა ამან ეს ცვლილება, ვთქვათ, რომელი პოლიტიკური ძალების მოქმედებით იმუშავა თუ არა ქართულმა დიპლომატიამ საამისოდ, ან ოპოზიციამ, საქართველოს ოპოზიციამ? იმიტომ რომ შეხედო, ნუ ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, მე არ ფიქრობ ასე, მაგრამ თუ შეიძლება ვიღაცამ იფიქროს, რომ აი დაკონკრეტება გვარებისა ამჟამად პარლამენტში ყოფი პოლიტიკოსების ან იმათი, ვინც იდევნებიან სისხლის სამართლის წესით საქართველოს ხელისუფლებისგან, ეს იქნებოდა ძალიანაც კარგი ამ ხელისუფლების საწინააღმდეგოდ. მაგრამ როცა ამ ყველაფერს ახლავს მაგალითად უვიზო მიმოსვლის გადაღება, ხო, რომ უვიზო მიმოსვლა ყოველ ერთი პარლამენტარის აზრი იყო ეს, ასე ვთქვათ, რაც ყველას არ გამოხატავდა და რაც აისახა უკვე საბოლოო რეზოლუციაში. ხო, ეგ უკვე გაეჭებს, რომ ეს შეიძლება უნდოდეს აქ ვინმეს ან ხას უჭერდეს ამ თეზას. ამიტომ საინტერესოა წვლილი იმ პოლიტიკურ ძალების, ვინც ეს წვლილი გაიყო ეს საბოლოო რედაქციის ჩამოსაყარებლად. რატო ამბობ ამას? და ჩვენ შეჩვეულნი ვართ მიმოხილვას, განსჯას საქართველოს დიპლომატიის და დიპლომატიური კორპუსის მოქმედებების და ხშირად კრიტიკულ განსჯასაც. მათი ინერტულობის, მათი ნელი მოქმედებების და ჩამოუყალიბებლობის გამო. ლაპარაკი არ კონკრეტულ დიპლომატებს, ამიტომ საგარეო პოლიტიკურ კურსზე, რომელიც ცოტათი ამორფულია, ხო? მაგრამ ეხლა, ნუ როგორც ჩანს კიდე არ ვიცი, ოღონდ ეხლა თქვენ ამბობთ, რომ საქართველოსთვის სასიკეთოდ შეიცვალა ეს რეზოლუცია და მოკლედ პოლიტიკური წვლილი ვისია, საინტერესოა თუ იცით. კი ბატონო, აქ მომზადების პროცესი არის საკმაოდ ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი, ყველა მოდის და ვარქვა ცდილობს, რომ ეს საბანი თავის ხარეს გადაწიოს, ყველა ცდილობს, რომ თავისი ინტერესები აისახოს ამაში. რა თქმა უნდა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ცდილობდა მაქსიმალურად, რომ ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი, რასაც ისინი ხშირად ამბობენ და რაც ხშირ შემთხვევაში ალბათ ფაქტიც არის ის, რომ დაუშვათ არის შეჩევითი სამართალი, ეს ყველაფერი ასახულიყო დოკუმენტში.
ქართული ოცნების წარმომადგენლები თავისი ასე ვთქვათ სატელიტი ქაური პარტიების და მეგობრების მხარდაჭერით ისინი ცდილობენ რომ ეს ყველაფერი იქ არასახულიყო. რა თქმა უნდა იქ უკვე შემოდის სხვა ძალები და უშოთ ეგან რომ ახსენეთ ультрамემარჯვენეები რომლებიც ცდილობენ რომ თემები რომლებიც მათთვის მნიშვნელოვანია რაც არის მაგალითად მიგრაცია უიზო მიმოსვლა საქართველოსთან ეს არ აისახოს და ეს ნაწილები ამოღებული იქნას. რა თქმა უნდა იქ და უშოთ ევროპის პარლამენტის როგორ შეიძლება ეს აისახოს რაზგულის მიგრაცია რო არ აისახოს. გასაგებია რომ მიგრაციაზე რო მიგრაციის ნაკადი თავიანთ ქვეყნებში და ევროკავშირში, მათ შორის თუ შეგიმთ ვიზო მიმოსვლა არის, შეაკავონ, მოგოთ უცხოელები არ გვინდა. იმიტომ რომ ესეც ბევრი არის. ასეთია მათი პათოსი და ის რომ საქართველოსდან საქართველოს მოქალაქეებს შეექმნათ დაბრკოლებები ევროკავშირში შესვლისას, ხო? ამაზე ელაპარაკი? ეხლა ზუსტ ციტირებას მე ვერ მოვიტან, მაგრამ შემიძლია გითხრათ, ასე ვთქვათ, ძირითადად რა თეზა იყო მასში ჩადებული და ვინ იყო ამის ავტორი? ეს იყო დიდი ბრიტანეთის დამოუკიდებლობის პარტია. UKIP, როგორც მას ეს ეძახიან, რომელიც არის ასე ვთქვათ, ევროინტეგრაციის წინააღმდეგ და მას წარმომადგენლები ყავს ევროპის პარლამენტში. იქ იყო მისი წარმომადგენლისგან ორი კომენტარი ჩადებული, ერთი რომ მასწავლებლის ხელშეკრულება არ უნდა გავრცელებულიყო აფხაზეთზე და სამხრეთ ოსეთზე. ანუ ისინი ამ ასე ვთქვათ, თეზას ავითარებდნენ და მეორე იყო რომ საქართველოს არ უნდა მიეღო უვიზო მიმოსვლა ევროკავშირის მხრიდან. ეს იყო მოწოდება, ასე ვთქვათ, ეს იყო მათი აზრი და ცდილობდნენ რომ რა თქმა უნდა ეს გაიტანონ. ანუ ეს არის არ უნდა მიეღო როდემდე? საერთოდ არასოდეს. ანუ საქართველოსთან არ უნდა ქონდოდა ევროკავშირის არასოდეს უვიზო მიმოსვლა. დღეს თუ შევხედავთ ამას და ამაში რა თქმა უნდა სანამ წევრი არ გახდება, ხო, ამაზე? იცით რა არის, წევრობაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის. ისინი ამას არც კი განიხილავენ, რომ ოდესმე შეიძლება საქართველოს. ანუ მე ვამბობ, მაგრამ კარგი ის არის, რომ ეს ძალიან ესეთი მარგინალიზირებული პარტია არის და მას არ აქვს ახლა ესეთი გავლენა, როგორც შეიძლება ქონდეს მაგალითად სახალხო პარტიას, რომელიც უმრავლესობით არის წარმოდგენილი, როგორც იცით, უდიდესი პარტია უბრალოდ ევროპის პარლამენტში. შესაბამისად, ანუ ეს მის თქმა მინდა რომ შევაჯამო, რომ აქ ყველა ცდილობს რომ თავისი ინტერესი გაატაროს, ну, თუმცა საბოლოო სახით შემდეგ ჩვენ ხედავთ იმ პროდუქტს, რა პროდუქტის დღეს ყავს. რა თქმა უნდა, ჩვენი საალჩო იქ ცდილობს მაქსიმალურად რომ ეს ინტერესები დაიცვას და ძალიან ბევრი რაც არის ახლა, რაც მე წავიკითხე და უშოთ, რაც აქაც ამაქვს წამოღებული ეს რეზოლუცია ბევრი რამეში და ამ ბევრ საკითხში და უშოთ გამოყვადავს იმ ინტერესს, რასაც წავითარებს როგორც ოპოზიცია ჩვენთან, ასევე მოდი ჩამოთვალოთ ეს ინტერესები რა არის. კი ბატონო, ну ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი. და რეზოლუციის ძალაც ვთქვათ, ხო? რეზოლუცია შეიძლება მიიღოთ, ჩაითვალოს ეს ხოლოს პოზიციის გამოხატულებად, მაგრამ ბუნებრივია საინტერესო ეს გამოხატული პოზიცია, მე როგორ აისახება პოლიტიკაზე სხვადასხვა ქვეყნებში და თავად ევროკავშირში. რა თქმა პირველი და ასე ვთქვათ ეს აუცილებელია და მე მინდა იცოდეს ჩვენ ამას რა უნდა შეიქმნას რაღაცა ესეთი უდიდესი მოლოდინია რეზოლუციის მიმართ ეს არ არის სამართლებრივად სავალდებულო რეზოლუცია ეს უბრალოდ გამოხატავს ევროპის პარლამენტის პოზიციას რომელიც ყოველთვის უჭერს მხარს და უშოთ იგივე იქნება საქართველოსთან უმრავლესობა კიდე ერთხელ საერთო ჯამში შეიძლება იქ ვიღაც პოლიტიკური ძალები წინააღმდეგი იყვნენ ამისა მაგრამ საერთო ჯამში უმრავლესობა მხარს უჭერს იგივე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას შორეულ პერსპექტივაში თუ დაუშვათ უიზო მიმოსვლას საქართველოსთან იგივე ეს რეზოლუცია რომელზედაც ხა ჩვენ საუბრობთ ბევრ რამეში გამოხატავს ძალიან კარგი ასე ვთქვათ დადებითი მესეჯებია. რა თქმა უნდა არის კრიტიკა ასეული ხელისუფლების მიმართ, რაც თქვენ სწორად აღნიშნეთ. ეს იქნება დაუშვათ იგივე პროკურატურის რეფორმა, რომელიც სამწუხაროდ რომ დღემდე ჯერჯერობით ვერ განხორციელდა. ეს იქნება დაუშვათ პროკურორების და მოსამართლეების დანიშნვის კრიტერიუმები, რომლებიც ბუნდოვანია და ამაზე არის გამახვილებული ყურადღება. და ასე შემდეგ, ან ბევრი კრიტიკაც არის, თუმცა არის ძალიან ბევრი და კარგი, ასე ვთქვათ, მესიჯები. პირველი ეს არის ის, რომ ევროპის პარლამენტი ხალხს უსვავს, რომ აფხაზეთი და ცხინვალი ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ეს ანიშნულოვანია. მეორე ის, რომ აქ მოხდა ეთნიკური წმენდა ამ, ასე ვთქვათ, რეგიონებში. მეორე მნიშვნელოვანი მომენტი ეხება იმას, რომ პარლამენტი სრულად უჭერს მხარს საქართველოსთან მოქალაქეებისათვის უვიზო მიმოსვლას საქართველოს მოქალაქეებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირი აღიარებს, უბრალოდ ევროპის პარლამენტი აღიარებს საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და იქ მითითებულია 59 მუხლი ევროკავშირის ხელშეკრულების, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს ამის საფუძველზე საქართველოს უფლება აქვს გააკეთოს განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე. საუბარია იგივე ანტიდისკრიმინაციული კანონის ამბობს, რომ კარგია რომ მიიღო საქართველოს, მაგრამ აღსრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი.
მუსაუბარია იგივე კანონი მედია საკუთრების გამჭვირვალობის შესახებ, რომელიც უნდა გახდეს რეალურად ეფექტური და რაღაც იმპლემენტაცია უნდა მოხდეს მისი, თუმცა იქვე არის აღნიშნული ორი ძალიან საინტერესო მომენტი. ერთი, რომ საქართველომ უნდა გაითავისოს, რომ ასოცირების ხელშეკრულების მიღების ან ხელმოწერის შემდეგ და მას შემდეგ, რაც სომხეთი აირჩია უკვე გზა ევრაზიული კავშირისკენ, ხოლო აზერბაიჯანი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი არ არის, დიდია შანსი იმისა, რომ სავაჭრო ორგანიზაციის წევრი არა, აზერბაიჯანი არ არის და შეიძლება ვაჭრობა, ანუ ის, რომ სხვადასხვა ბლოკებში ვიქნებით, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ ბლოკებში, ამან ჩვენ შორის ვაჭრობაზე უარყოფითად აისახოს და ამან გაართულოს სავაჭრო ურთიერთობები საქართველოს სომხეთსა და საქართველოს აზერბაიჯანს შორის. და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ერთი, რაც ძალიან ყურადს აღებია ჩემ მემგონი და არ უნდა დაიკარგოს ეს, ასე ვთქვათ. ეს გახლავთ ის, რომ საქართველოს ევროპა მანდურებს მანდ საქართველოს ხელისუფლება შეახსენა, რომ მაშინ როდესაც რუსეთმა საქართველოს ემბარგო დააწესა 2006-ში, ევროპა მხარი დაუჭირა მას და ქვეყნის ამოუდგა. მე ხომ მოუწოდებს, რომ მას მერე რაც ევროკავშირი მან ემბარგო დაუწესა, სანქციები დაუწესა უბრალოდ რუსეთს, საქართველოს არ უნდა ისარგებლოს ამით, ანუ რაღაც არ უნდა გამოიყენოს ის, ანუ შეიძლება ის პროდუქცია რუსეთში რა პროდუქციაზეც. ასე ამბობენ, რომ არ უნდაო, ანუ ეს არის მოწოდება, კი, ანუ argues, რომ მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლება, რომ ასე ვთქვათ, თავი შეიკავოს მსგავსი რაღაც გამოყენების. შეგვიძლია ორიგინალსაც ნახოთ ეს რაც წერია დოკუმენტში. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ეს ყოველთვის იყო ჩვენთან განშის და ვისაგანი უნდა მიუერთდეს თუ არა საქართველოს ევროკავშირის სანქციებს. ამაზე საქართველოს აფრენ განჯის და დავის საგანი მე მგონი არ იყო, მაგრამ განჯა დავა ცალკე იყო და გააწყვეტილება ცალკე. საქართველოს თავმა მიიღო გააწყვეტილება ერთმშოვლობა და ის არ მიუერთდა სანქციებს და ვაჭრობს რუსეთთან. აურობაში არ ყოფილა განჯი, ანუ საზოგადოებაში იყო. არასდროს ჩამოვაყალიბდა. აურობას ეგ გააწყვეტილი ქონდა როგორც ჩანს. აქ ერთი რამე საინტერესო მომენტს მის ეს ევროპულ პერსპექტივას ხოლმე დირიბად ეხება, მაგრამ აგერთ ნახეთ გუშინ ბელარუსის პრეზიდენტმა და ეს არის ქვეყანა, რომელიც უახლოესი მოკავშირეა რუსეთის და უახლოესი მონათესავე ქვეყანა და მონათესავე ერია, ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკომ რუსეთის ბაზრის შესაძლო ჩამოშლაზე ელაპარაკა და თქვა, რომ ნუ შეშფოთებაც აღარ ქვია იმაზე, არც დიპლომატიური და არც ადამიანურ ენაზე, რაც მან თქვა, რომ თუ კი ჩვენი ექსპორტი ადრე იყო რაღაც 80%-ამდე, რუსეთში ახლა ის არის 40% იქაური ეკონომიკის გაუარესების გამო. მოკლედ მისი პათოსი იყო ის, რომ რუსეთის ბაზრის ნდობა არ შეიძლება ამ ბაზრის, როგორც დავინახეთ, ძლიერი რყევისა და არაპროგნოზირებადობის გამო. და მიანიშნა თავის ქვეყნის ანუ ბიზნესმენებს ალბათ რომ ეძებოდნენ რაღაცა სხვა გამოსავალი და ბაზრები. ასე რომ ანუ მე და თქვენ კი შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ აი საქართველოს თავრობა რას იზამს იმ ქართულ ბიზნესმენებს, რომელთაც მიმართეს თავიანთ იმედიანი მზერა და პლუს კიდე საქონელი რუსეთის ბაზრისკენ, იმად რას ეტყვის, დაარწმუნებს არა დაარწმუნებს, ეს ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ერთია შესაძლო ხეირი მოგება ან ზარალი ქართველი ბიზნესმენებისა და მეორეა ქვეყნის რეპუტაცია და ქვეყნის რეპუტაციული ზარალი ან ხეირი ამგვარი პოლიტიკით. თუკი ევროკავშირის ტექსტი და ჩვენ ვიცით დიპლომატიური ენა რას ნიშნავს, ხო? იქ შეიძლება რბილი მოზომილი გამოთქმებით ძალიან კატეგორიული შინაარსი იყოს გამოხატული. აი ეს მიგაჩნია თუ კატეგორიული მოთხოვნა, ან მიახლოებული კატეგორიულთან, გასაგებია რომ სუვერენულ ქვეყანას არავინ არ ეუბნება რომ პირდაპირ ესექენი ისექენი. მაგრამ თუკი არ უნდა სამბობენ, ხო? ეს როგორ ჩანს ეს არის უბრალოდ იმპერატიული ტონალობა. ეს არის უბრალოდ მოწოდება რომ თქვენ არ უნდა მოგიწოდებთ, რომ არ გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა, ის რომ ჩვენ რაღაცა სანქციები დაუწესეთ რუსეთს, თქვენ არ უნდა ისარგებლოთ იმით, რომ რუსეთზე არის სანქციები დაწესებული. ეს მე მგონი ძალიან მარტივად დგას აქ საკითხი. თუ ჩვენ ვისწრაფით იმ ოჯახისკენ, რასაც ევროპა ქვია, ჩვენ მეტნაკლებად უნდა დავიწყოთ იმ წესებით თამაში, რა წესებითაც ევროპა თამაშობს. კიდევ ერთხელ ეს არ არის სავალდებულო, საქართველოს არ არის ევროკავშირის წევრი და შესაბამისად არავინ არ თხოვს მას იმერა რა საფუჭებს საქართველოს, რა უფუჭდება მას, როცა ის რუსეთთან ვაჭრობს ისე რომ ევროკავშირს არ უყურებს და არ უერთდება იმ სანქციებს, სადაც ევროკავშირი უწესებს რუსებს. მოდი სვენელის მასპერლეს კითხვაც მივიღოთ თუ შეიძლება და ერთად უპასუხოთ. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა, ბატონო დავით. გესალმები, სუმარ ბატონო ვანოს. ბატონო ვანოს, დიახ. ისმენს ყურადღებით და რა ვიცი, ხო, როგორც არა ბატონმა ზაქარიამ
მე მგონი ეს იყო უფრო სიმბოლური ის და რა ვიცი ესეთი ის აქტოვანების საბაბი მე მგონი არ გვაქვს და თვითონ ევროკავშირში როდის შევალთ კაცმა არ იცის ალბათ ეს არის პერსპექტივა დაახლოებით 2023-25 წლების და იქამდე შეიძლება დაიკავშირდეს და დაიშალოს კიდეც ეს ორგანიზაცია რაც შეეხება იგივე ევროკავშირის იგივე თქვა ვენეციის კომისია ბატონი ჯანი ბუკიკიო და კეტრინე შტონი და კიდე კარბილტი და ასე შემდეგ მე მგონი ზედმეტად ერევია ჩვენ საქმეებში და გვასწავლიან თუნდაც როგორ მივმართოთ ჩვენ იურისპრუდენციას როგორ დავნიშნოთ პროკურორები მოსამართლეები და ანუ ქვეყნის მართვაში ერევიან ასე ვთქვათ ცოტა არ იყოს უხეში ფორმებით და ამას არ გაითვალისწინებს კი მაგრამ მართალია მაგ ბატონმა პრეზიდენტმა მარგველაშვი მაკუშინი შეუპასუხარბილად მაგრამ არ გაითვალისწინებს ალბათ ჩვენი მთავრობა და ასე ვთქვათ გააგრძელებს მეთოდურად თავის ნაბიჯებს მით უმეტეს არაფერი არ არის დასამალი დიახაც ბატონი ბიზინა ივანიშვილის რჩევებით ხდება ყველაფერი და ეს ესეც უნდა იყოს მასე უნდა გაგრძელდეს და ის არ დაბრუნდება არანაირად პოლიტიკაში და ისევ გაგრძელდება ნაციონალური მოძრაობის დამნაშავეების ასე ვთქვათ დასჭა იქ არ ვიცი რატო აღშფოთდებიან და ასე შემდეგ თუმცა სააკაშვილი ბრძანდებოდა იქ და ეს ბრძოლა ახლა შედის ასე ვთქვათ აპოგიას ახლა მიახსენებს. რომელი ბრძოლა უკაცრავად? ეკნებოდა, კითხვა მეკნებოდა შემდეგი სახის. ცოტა არ ვიცი, იუმორით შეხედავთ თუ არა მას, მაგრამ მართლა სერიოზულად გეკითხებით. აი მე და ჩემი მეგობრები ვართ გერმანიის ასე ვთქვათ ხურმარლა მხარდამჭერები ფეხბურთზე და მათ ფანკლუბში დავდივართ ასე ვთქვათ ფაშისტური სიმბოლიკებით. მე მაქვს მაიკა, რომელსაც აწერია ოტო სკორცენი, რომელიც კარგად ვიცით, ვიმზანდებოდა და ცოტა თვითონ გერმანელები, ცოტა ისეთი შეშინებული თვალებით გიყურებენ ხოლმე გუდის მიზნებს და რაღაც და ეგ ევროკავშირის მასშტაბით ისჯება თუ არა, დაშჯადია თუ არა, აი ბატონვანოსთან მექნებოდა ესეთი შეკი. იქაპირებთ გაიმგზავროთ მაგ სიმბოლიკით თუ? არა, იქ არ ყოფილი გერმანიაში საკმაოდ ხშირად, მაგრამ მაგმაისურით? აქ არის თუ ჯერ არ ვართ კავშირის წევრები და მე მგონი აქ დაშჯადი ქმედება არ არის მაგ სიმბოლიკების გამოყენება. ალო ბატონო. ზოგადიდან კერძოსკენ წავედით. მაგრამ რა ვიცი თუ თქვენ იცით ევროპული კანონმდებლობა მაგ ხრივე მე რამდენადაც ვიცი ეს გერმანიაში არის სისხლის სამართლის დანაშაული სიმბოლიკა ფაშისტური სიმბოლიკის გამო შესაბამისად წეღან თავიდანვე ვთქვი რომ არის ფერობები სადაც ევროკავშირთან არ აქვს გადაცემული კომპეტენცია ქვეყნებს გერმანიასაც თავის სისხლის სამართალში ასე ვთქვათ დინარჩუნებს კომპეტენციას არ აქვს გადაცემული ის ევროკომისიისთვის იქნება ეს საბჭოსთვის შესაბამისად ევროკავშირს თუ გულისხმობს და 27 წევრ ქვეყანას მსმენელი ამ შემთხვევაში წესით მე რამდენადაც ვიცი არ უნდა იყოს ეს დაშეიძლება მაგრამ გერმანიაში ამ სიმბოლიკის ასე ვთქვათ აფიშირება რეკლამირება არის დანაშაულის ეს სამართალი ერთი მსმენელიც გამარჯობა გამარჯობა დიახ შეკითხვა არა მაქვს უბრალოდ ვინ იყო ის ფაშისტი რომ მაისური აქ სიმბოლიკით რა ვიცი ვინ იყო მსმენელი იყო ქალბატონო როგორც გამზადებით მსმენელი ისიც მსმენელი ფაშისტი სოფლიოშია დაგმობილი და არა დაგმობილი ვინ იყო საინტერესო კარგი კარგი გამარჯობთ გადაცემა 240192 240492 ეს ჩვენი ნომრებია. ჩემ კითხოს გაგახსენებთ, ანუ რას კარგავს და რას აგებს საქართველოს, თუ კი აგებს რამე საერთოს, როცა ის არ თამაშობს იმ წესებით, რასაც ევროკავშირი ურჩევს, რომ გამოიყენოს საერთაშორისო ცხოვრებაში და საერთაშორისო ურთიერთობებში. ეს რა არის აქ ალბათ ერთი ორი მომენტი ერთი პოლიტიკური და მეორე ეკონომიკური. ეკონომიკურად თუ იმჟელებთ არაფერს არ კარგავს, ჩემი აზრით, პირიქით იგებს იმდან რამდენადაც მართალია რუსეთის ბაზარი არის ასე ვთქვათ არაპროგნოზირებადი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ თუ შევხედავთ დღეს ის გახლავთ მე-4 რამდენადაც მახსოვს სავაჭრო პარტნიორი საქართველოს. დღეს მე-4 აკი. რომელიც შესაძაც დავუშვათ 3 წლის წინ იყო ის მე-10 და არც კი შედიოდა 10-ში საერთოდ. ანუ ეკონომიკურად ამით ალბათ საერთო ჯამში იგებს მე ეკონომისტი არა ვარ, ამიტომ გამიჯერდება. თუმცა პოლიტიკურად კიდევ ერთხელ ევროკავშირის აზრი და არსი და საფუძველი და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ 23 წლის ევროკავშირი არ დაიშლება, როგორც ეს შეიძლება თქვა. ანუ ის რაც არის ქვაკუთხედი ევროკავშირის არის კონსენსუსი და სოლიდარობა ანუ ერთმანეთის მიმართ. სწორედ ეს არის ერთ-ერთი ევროპული ღირებულება. შესაბამისად პოლიტიკური კუთხით ალბათ სოლიდარობის გამოხატვა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ კუთხით. თუ ჩვენ დავუშვათ მათთან ერთად გამოხატავთ სოლიდარობას და ვიბზვით და მივდივართ მისიებში, მაგალითად აფრიკაში მისიაში, როდესაც ეს საქართველოს მონაწილეობს და ამას არავინ არ გვაძალებს, ჩვენი არჩევანია, შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ისევე მივიღოთ გადაწყვეტილება და თქვათ რომ დავუშვათ უერთდებით სანქციებს ევროკავშირის
რუსეთის მიმართ, მაგრამ კიდევ ხომ ამას ჩვენ ვერავინ ვერ დაგვაძალებს, ეს იმპერატივი არ არის, ეს უბრალოდ მოწოდება, რამდენად გვინდა თუ არ გვინდა და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. რა თქმა უნდა. ერთი მსმენელიც, გამარჯობა. ალო. დიახ. მისმენს? კი, გესმის თქვენი ხალხო. გამარჯობა, დგენეცალ. გაგიმარჯოთ. მე ძალიან მაინტერესებს. საბჭოთა კავშირის დროს ერთი ზედამხედველი ყავდა მოსკოვში. ეხლა მთელი ევროპაა ჩვენის ზედამხედველი და მთელი ამერიკა, მთელი მსოფლიო დანარჩენი რუსეთის გარდა. რა მოხდა რა? ქართველები აღარა ვართ, ქართველებს სისხლი აღარა გაქვთ, შეგნება აღარა გაქვთ, თუ რაშია საქმე? შეიძლება და გვიკარნახო ჩვენ ვინ დავიჭიროთ დამნაშავე და ვინ არა? ქაბატონო, ევროპამ უნდა გვიკარნახოს. რუსეთი ზედამხედველი იყო თუ დამყრობელი, როგორ ფიქრობთ? როგორ შეიძლება მე ბრაზი მომდის ქართველებს? საბჭოთა კავშირში საქართველო თავისუფალი იყო თუ დაპყრობილი, ქალბატონო? ბატონო? საბჭოთა კავშირში საქართველო საკუთარ სახელმწიფო არსებობდა, ის თავისუფალი იყო თუ დაპყრობილი? რუსეთი დამყრობელი იყო თუ პარტნიორი იყო? არც ლატვია ვკარნახობდა, არც უკრაინა ვკარნახობდა. კარგი, კარგი, გასაგებია. გასაგებია. კარგი. ლატვიაზე გამახსენდა ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა ამას წინათ, რომ საქართველოს შეიძლება მიიღოს მალე უვიზო მიმოსვლა და ეს დაუკავშირდა ლატვიის აი აგერ მოახლოებულ თავმჯდომარეობას ევროკავშირში და ეს ძალიან საინტერესო პერსპექტივა არის, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი უვიზო მიმოსვლის დაჩქარება შეიძლება ამას ეწოდოს, იმიტომ რომ აქამდე არ ყოფილა ასეთი ლაპარაკი, ხო? უვიზო მიმოსვლის ზოგადად ლაპარაკი იყო, მაგრამ ის რომ მალე შეიძლება ევროკავშირთან მიმოსვლის უვიზო რეჟიმი მიიღოს საქართველოს, ეს გაისმა ეხლა თან ევროკავშირის წევრი ქვეყნის მნიშვნელოვანი თანამდებობის პირისაგან. ჩემი კითხვა ასეთია, რეალურია თუ არა ეს პერსპექტივა და მეორე, რა წონა და შესაძლებლობა აქვს თავმჯდომარე ქვეყანას, გინდათ ეს იყოს პატარა ლატვია, საიმისოთ რომ ეს მართლაც დააჩქაროს? ძალიან მნიშვნელოვანი შემოთავაზება არის. მე ვიტყოდი, ჩვენ ვიცით რომ საქართველოს ევროინტეგრაციას ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს 78%. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის რაღაცა უპირობო მხარდაჭერა, თუ კონკრეტული შედეგი არ იქნა ჩვენ ამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ასოცირების ხელშეკრულებაზე და ღრმა და ყოველთვის მომწველ თავისუფალ ვაჭრობაზე, თუ ეს შედეგი არ იგრძნო თავის თავზე საქართველოს მოქალაქემ, დიდი ალბათობა რომ ეს მხარდაჭერა ქვევით წამოვიდეს. ამის ერთ-ერთი კონკრეტული შედეგი იქნება ის, რომ საქართველოს მოქალაქეები შეძლებენ უვიზო მიმოსვლას. ძალიან რეალურია ეს საკითხი და მაგრამ არის ორი დეტერმინანტი. ერთი გახლავთ არსებული სიტუაცია ეკონომიკაში, ანუ ის თუ რამდენად შევძლებთ ჩვენ იმ რეფორმების განხორციელებას, რაც არის ჩადებული, რასაც გვთხოვს ევროკავშირი და ერთ-ერთი მათ შორის გახლავთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელსაც ზეგან ვახსენე, მისი აღსრულება ერთ-ერთი ფაქტორი გახლავთ ეს. და მეორე, რამდენად იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკური სიმწიფე ევროკავშირის შიგნით. პარალელურად იმისა, რაც თქვა ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრმა, მათ ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ევროკავშირის 7 წევრმა ქვეყანამ საგარეო საქმეთა მინისტრებმა წერილით მიმართეს ევროკომისიას, რომ რიგის სამიტზე საქართველოს მიეცეს, ანუ გადაწყვეტილება იყოს დადებითი, რაც ანიშნავს, რომ ავტომატურად ეს გადაწყვეტილება შევაძალა, შემდეგ ამას პროცედურები ჭირდება. და მანამდე უფრო მნიშვნელოვანი რამ მოხდა, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი სტუმრობდა საქართველოს და ბადენ შტაინმაიერმა პრესკონფერენციაზე განაცხადა თბილისში, რომ ერთი ნაბიჯი აშორებს საქართველოს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლისგან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადია, როდესაც გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ამას ამბობს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ლატვიას, მას არ შეუძლია რაღაცა დიდი მოთამაშე და დიდი რაღაცა როლი შეასრულოს ამ საქმეში, თუმცა უშუალოდ ფაქტი რომ მას შეუძლია ამ ცხდომაზე საქართველოს საკითხი წამოწიოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ არ ვცდები, შარშან 2013 წელს გავეცანი ერთ-ერთი კვლევის, საქართველოს ჩატარებული კვლევის შედეგს, რომელიც გვაუწყებდა, რომ თბილისის მასშტაბით ხო ჩატარებული, რომ თბილისელთა, თბილისში მცხოვრები მოქალაქეების 74% ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე საერთოდ არ იყო გასული ქვეყნიდან და ეს არის ძალიან დიდი რიცხვი. როცა ლაპარაკობთ უვიზო მიმოსვლის შემოღებაზე, მე მესმის ჩვენ გადავდივართ ამ ცოტას ჰიპოთეზების სფეროში მთლიანად, მაგრამ თუკი თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და მნიშვნელოვანი შემოთავაზება, ამბობთ იმიტომ, რომ
ну, მნიშვნელოვანი იქნება მისი რეალიზებაც. ხო და ეხა მოდი გავმარტოთ ამის მნიშვნელობა. რა საჩვენებს ასეთი პრაქტიკა? თუ კი ყოფილა აქამდე, რომ ევროკავშირის არაწევრ ქვეყანას ჰქონია უვიზო მიმოსვლა ევროკავშირის ქვეყნებში და პატარა ქვეყანაზეა ლაპარაკი, თორე რუსეთსაც ჰქონდა თუ არ ვცდები, რუსეთის მოქალაქეებს არა? კარგი, შეიძლება ვცდები. თუ კი ჰქონია ევროკავშირის არაწევრ პატარა ქვეყანას შვეიცარიაზე ლაპარაკობ ამ შემთხვევაში. საშუალება უვიზო მიმოსვლით ესარგებლა ევროკავშირთან. ამას რა შედეგი გამოუღია? ანუ გაზრდილა მოქალაქეთა რიცხოვნობა, რომლებიც მინდიოდნენ ევროკავშირში და არამაინცდამაინც შრომით მიგრანტებად, არამედ უბრალოდ ქვეყნის სანახავად, და ეს რაღაცა კულტურულ ან პოლიტიკურ გავლენას ახდენდა მერე ამ პატარა ქვეყანაზე თუ არა? ეს ფაქტორები მუშაობდა ევროპაში ევროკავშირამდეც, მაგალითად ფრანკოს დროინდელ ესპანეთს, რომელიც ხო ავტორიტარული რეჟიმი იყო ცნობილია, მაგრამ ეს ავტორიტარული რეჟიმი არ აბრკოლებდა თავის მოქალაქეებს, რომ ემუშავათ მეზობელ ქვეყნებში, წასულიყვნენ გერმანიაში, იტალიაში, საფრანგეთში, განსაკუთრებით საფრანგეთში ბევრი ესპანელი მუშაობდა და ჩამოეტანათ იქიდან ახალი დემოკრატია მეორე მსოფლიო ომის შემდგომი დემოკრატიის შეგრძნება და ცოდნა რა იყო ეს. რამაც, როგორც პოლიტიკის კვლევარები ამბობენ, მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ფრანკოს სიკვდილის შემდეგ რბილ გადასვლაში დემოკრატიაზე, ну შედარებით უმტკივნეულო გადასვლაში. ანუ მოქალაქეებმა იცოდნენ რა იყო ევროპა უკვე კარგად და ისე რაც ახლა ბუნებრივი ევროპა, ახლა ესპანეთი ევროპის ნაწილი რაზე ვლაპარაკოთ, მაგრამ პოლიტიკური წყობა მაინც განსხვავდებოდა იმ დროს 50-იან წლებში დანარჩენი ევროპის წყობებისაგან პირენეის ნახევარკუნძულზე, და ფრანკოს სრულიად შეგნებული პოლიტიკა იყო ის, რომ მოქალაქეებს არ ქონდათ დაბრკოლება დემოკრატიულ ევროპაში სიარულის, შრომის, ცხოვრების და მეორე უკან დაბრუნების. ჩემი კონტექსტი მე მგონი გასაგებია რას კითხულობ. რა შეეხება ანუ იმას თუ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ორ მაგალითს მოვიყვან. ერთი გახლავთ ის, რომ 2007 წელს, როდესაც გერმანია იყო ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყანა და ევროკავშირის თქვა შექმნის 50-ე წლის თავი აღინიშნებოდა რომის ხელშეკრულების, იკითხა ესეთი რამ, რომ უბრალოდ გამოკითხვა ჩაატარა ევროპის პარლამენტმა ახალგაზრდებში მთელი ევროკავშირის მასშტაბით და კითხეს რა არის თქვენთვის ევროპა, ანუ რა არის თქვენთვის ევროკავშირი, და ნომერი პირველი, რაც ამ ხალხმა დაასახელა ახალგაზრდებმა, ეს იყო უზო მიმოსვლის თავისუფალი გადაადგილება. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი მონოპოვარი ალბათ. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმდენად რამდენადაც როგორც თქვენ თქვით, შესაძლებლობა გეძლება ადამიანს გახვიდე და ნახო და ამ ჩაკეტილ სივრცეში არ მოგიწიოს ყოფნა. 24 აპრილიდან მოლდოვა სარგებლობს სწორედ ამით, ამ შესაძლებლობით, უვიზო მიმოსვლით. და ბოლო მონაცემებით, რაც ახლა ხან გამოქვეყნდა, 300,000 მოლდოვის მოქალაქემ ისარგებლა ამით, წავიდა და უკან ჩამოვიდა. რატო არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეს ჩვენთვის? ეს მნიშვნელოვანი ახლა იმიდანაც, რამდენადაც ამას შეიძლება ხელი შეუწყოს. უბრალოდ ადამიანური და ოჯახური მომენტი, სოციალური მომენტი, არის ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე, რომელიც სიტყვაზე მომწასული არის საბერძნეთში, უბრალოდ მას ან იქ ვიზაზე ვადა გაუვიდა და უბრალოდ სადღაც დამალულია და ცდილობს რომ არ დაბრუნდეს უკან, იმიტომ რომ იცის რომ შემდეგ იქით ვეღარ წავა. ამ შემთხვევაში მას საშუალება ექნება რომ ჩამოვიდეს, და ეს არის შემთხვევები, როდესაც ოჯახი არ უნახავს ხალხს 5-10 წელია, და უშუალოდ ჩამოვიდეს საქართველოში, რაღაცა პერიოდი დაყოს და უპრობლემოდ შემდეგ უკან წავიდეს და ისევ დაბრუნდეს საბერძნეთში, იქნება თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც ისინი ამ დრომდე ასე ვთქვათ ცხოვრობენ და სამწუხაროდ არ აქვს შესაძლებლობა უკან ჩამოვიდნენ საქართველოში. და ბოლოს ერთი კითხვა, შეიძლება რომ მოკლედ უპასუხოთ. ეს იყო პერიპეტიები და ეს პროკრასტინაციული პერიპეტიები, მე ასე ვიტყოდი, პროკრასტინაცია ნიშნავს ყველაფრის გადადებას ბოლო წუთამდე და მე ბოლო დღეს და დედლაინის ზღარზე თავის მოფხანას. რაც ჩვენა საქართველოს ხელისუფლება ჯერ იყო და მხოლოდ ორი საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე აპირებდა რატიფიკაციაზე ჩასვლას, და მერე წავიდა პრეზიდენტი, წავიდა საგარეო საქმეთა მინისტრი, ну იქ მიიწვიეს თანამოაზრეებმა საქართველოს მესამე პრეზიდენტიც. ეს რა საჩვენებს? რისი ნიშანი იყო ეს, რომ არ მიდიოდნენ და ბოლოს წავიდნენ? არ ანიჭებდნენ ამას მართლა მნიშვნელობას, გვიან მიხვდნენ ამ მნიშვნელობას, თუ ეს იყო სრულიად შეგნებული იგნორანტული ჟესტი ევროკავშირის მიმართ? მე მგონი უფრო კოორდინირების საკითხი არის აქ, პარლამენტს, მთავრობას და საქართველოს პრეზიდენტს და მის ოფისს შორის. ალბათ უფრო მეტი კოორდინირება იქნება საჭირო,
როცა ჩამოსული იყო როგორც თქვი ანდრეს მამიკინსი საქართველოს მომხსენებელი ამ ასე ვთქვათ რეზოლუციის ავტორი ერთ-ერთი მაშინ სექტემბერში ჯერ კიდევ სექტემბერში დაპატიჟა საქართველოს ხელისუფლება და უთხრა რომ ამ დროისთვის როცა იქნება ჯერ არ იყო თარიღი ცნობილი მაგრამ უთხრა როცა იქნება რატიფიცირება თქვენ შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ ალბათ კატალიზატორის როლი ითამაშა ამ გადაწყვეტილების მიღებაში იმანაც რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი იყო დაპატიჟებული და ამის მერე ასე ვთქვათ მოხდა დაფაცურება რომ ვინმე უნდა დასულიყო საქართველოს ანუ მადლობთ ჩვენი სტუმარი იყო ვანო ჩხიკვაძე ფონდრია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამების მენეჯერი. მადლობა მომწანებისთვის. თეა ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დავით პაიჭაძე, წამყვანი დღევანდელი პიკის საათის. ხვალამდე გემშვიდობებით პარასკევამდე. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა დავით პაიჭაძესთან ერთად.